მთავრობის წარმომადგენელი ადგილობრივ თვითმმართველობებთან დაკავშირებით რეკომენდაციების ნაწილი, რომელსაც წარმოადგენს პირველი დაიწყებს ბატონი თენგი შერგელაშვილი, რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილე, შემდგომ უკვე მთავრობის ადმინისტრაციიდან ბატონი გიორგი ამაშუკელი. რეკომენდაციები გვაქვს და შეგვიძლია გადავანაწილოთ თქვენ როგორც გადაწყვეტ, თქვა რა ნაწილზეც ისაუბრებთ თქვენ, რა ნაწილზეც ბატონ გიორგი და შევავსოთ. მოგესალმებით. მე სალმები სახალხო დამცველს, მის აპარატს და სტუმრებს. შევეცდები მოგახსენოთ ის ინფორმაცია, რომელიც გამოთხოვილი იქნა ჩვენი მუნიციპალიტეტებიდან, კარგად მოგეხსენებათ, რომ მუნიციპალიტეტები წარმოადგენენ შესაბამისი კანონით გარანტირებული დამოუკიდებელ ერთეულებს და ისინი კანონის საფუძველზე ახორციელებენ თავის საქმიანობას. ცენტრალური ხელისუფლების ორგანოებს შეუძლიათ მხოლოდ მიიღონ ინფორმაცია და მხოლოდ კანონით განსაზღვრული პროცედურები განახორციელონ მათ მიმართ. შესაბამისად, ეს არის ინფორმაცია, რომელიც თავმოყრილია მუნიციპალიტეტებისგან. პირველი რეკომენდაცია, რომელიც დაკავშირებული იყო საჯარო მოხელის დაკავებული თანამდებობიდან გათავისუფლების შესახებ გადაწყვეტილების მიღებისას, მათ შორის იმ შემთხვევაში, როდესაც საჯარო მოხელი დაკავებული თანამდებობიდან გათავისუფლება საკუთარი განცხადების საფუძველზე ითხოვს, დეტალურად შეისწავლონ საქმისთვის მნიშვნელოვანი საქმის ფაქტები და მათი შესაბამის სამართლებრივ აქტებში ასახვისას მიუთითონ ის ფაქტობრივი და სამართლებრივი გარემოებები, რომლის საფუძველზეც იქნა მიღებული ეს გადაწყვეტილება. მოგეხსენებათ, რომ 2014 წლიდან დაიწყო მოწესრიგება საჯარო მუნიციპალურ დონეზე საჯარო მოხელების მიღებისა, კერძოდ კანონმა განსაზღვრა საჯარო სამსახურის შესახებ, კანონმა განსაზღვრა გარდამავალი დებულებაში ნორმა, რომლითაც ყველა მოხელეს 2015 წლის 1 ივნისამდე ჩაუტარდა ატესტაცია. დაიხვეწა ატესტაციის მეთოდი, კერძოდ მოხდა ტესტირების სავალდებულო წესით შემოტანა და ტესტირება გატანილი იქნა მუნიციპალიტეტებიდან და ეს ტესტირება განახორციელა განათლების ეროვნულმა ცენტრმა და იუსტიციის სამინისტროს სასწავლო ცენტრმა და შესაბამისად საფუძველი გათავისუფლებებისა ძირითადად იყო ატესტაცია, ასევე ახალი თანამშრომლის მიღებაც ანალოგიური პრინციპით განხორციელდა. აქედან გამომდინარე მუნიციპალიტეტებში ამ ხრი მოწესრიგების თვალსაზრისით მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგა, რაც შეეხება თავად რეკომენდაციას, რომელიც სამსახურიდან გათავისუფლებას ეხებოდა. ძირითად შემთხვევებში მუნიციპალიტეტის ინფორმაციის შესაბამისად მითითებული არის ჯანმრთელობის მდგომარეობა ან სხვა სამსახურში გადასვლა და ამ თვითმმართველობის ორგანოების მიერ მოწოდებული ინფორმაციის საფუძველზე მათ მიერ ხდება გაცემული რეკომენდაციის შესრულება და თითოეულ შემთხვევის დეტალური შესწავლა, რაც აისახება შესაბამის სამართლებრივ აქტებში იმ ფაქტობრივი და სამართლებრივი გარემოებების გათვალისწინებით, რომელთა საფუძველზეც იქნა მიღებული ეს გადაწყვეტილება. მეორე რეკომენდაცია, რომელიც შეეხებოდა ადგილობრივ მმართველი ერთეულის ბიუჯეტის ფარგლებში უზრუნველყოფ ხანდაზმულებისთვის მათი საჭიროების კვლევაზე დაფუძნებული პროგრამებისა და სერვისების შეთავაზება, ზემოთ აღნიშნული რეკომენდაცია ამ ეტაპისთვის გათვალისწინებულია ნაწილობრივ. კერძოდ, მუნიციპალიტეტების მიერ ადგილობრივი ბიუჯეტით ხორციელდება სხვადასხვა სახის სოციალური დახმარებისა და ჯანდაცვის პროგრამები, რომელთა ფარგლებშიც კონკრეტული სახეობის დახმარებითა და სერვისით სარგებლობენ თვითმმართველი ერთეულის ტერიტორიაზე რეგისტრირებული ხანდაზმულები. პროგრამის ფარგლებში მუნიციპალიტეტების მიხედვით წინასწარ განსაზღვრული კრიტერიუმების შესაბამისად ხანდაზმულები იღებენ სხვადასხვა ტიპის დახმარებას, როგორც არის უფასო სამედიცინო გამოკვლევები, ქრონიკულად პროგრესირებადი დაავადების სამკურნალო საჭირო მედიკამენტებით უზრუნველყოფა, საზოგადოებრივი ტრანსპორტით უფასო გადაადგილება, უფასო სასადილო, კომუნალური გადასახადების თანადაფინანსება, ღირსშესანიშნავი დღეებისა და სხვადასხვა ღონისძიებების მოწყობა და დასაჩუქრება, ერთჯერადი ფულადი დახმარება 100-დან 500 ლარამდე და სხვა. ამასთან, მუნიციპალიტეტების მიხედვით წინასწარ დადგენილი კრიტერიუმების შესაბამისად 90-დან მეტი წლის ასაკის მქონე პირებისთვის განსაზღვრული ერთჯერადი ყოველწლიური დახმარება 100-დან 1000 ლარის ოდენობით. ზოგიერთ მუნიციპალიტეტში არსებობს შინამომსახურების სერვისი, მაგალითად თბილისისა და ბოლნისის მუნიციპალიტეტები. ასევე ფუნქციონირებს სათნოების სახლები, სადაც ხანდაზმულებს საშუალება ეძლევათ მიიღონ სხვადასხვა სახის მომსახურება. ასევე აღსანიშნავია, რომ ადგილობრივი მმართველობის ორგანოების შესაბამის სამსახურების მიერ მუდმივ რეჟიმში ხდება ხანდაზმულების საჭიროებისა და მოთხოვნების შესწავლა, ანალიზი, არსებული სერვისებისა და პროგრამების გაუმჯობესების ან ახალი შესაძლებლობების დანერგვის მიზნით.
მინდა მოგახსენოთ აგრეთვე, რომ ჩვენი სამინისტროს მიერ შესაბამისი რეკომენდაცია იქნა გაიცა, ეს იყო ცენტრალური საარჩევნო კომისიის თხოვნა, რომ ყველა საარჩევნო უბანზე ადაპტირება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის განეხორციელებინათ მუნიციპალიტეტს. დაწყებულია ეს პროცესი. უპირველეს ყოვლისა ეს გაკეთდა იმ საარჩევნო უბნებში, სადაც ეგრეთ წოდებული გამოტოვებული არჩევნები ჩატარდა, თუმცა გრძელდება ეს პროცესი, ეს გარკვეულ ფინანსურ რესურსებთანაც არის დაკავშირებული, თუმცა საქართველოს მასშტაბით მუდმივად იზრდება ის მოსამზადებელი სამუშაოები, რომლითაც არჩევნების დროს საარჩევნო უბნები უნდა იქნეს ადაპტირებული. ასევე მოგახსენებთ, რომ სხვადასხვა მიზნობრივი პროგრამები, რომელიც ხორციელდება ცენტრალური სახელმწიფო ბიუჯეტიდან, მათ შორის რეგიონში განსახორციელებული პროექტების ფონდი, ყველა ის შენობა ნაგებობა, რომელიც აშენებაც ხდება, ეს იქნება კულტურის ობიექტი თუ სკოლამდელი აღზრდის ობიექტი, მასში გათვალისწინებულია პროექტებში ადაპტირება შეზღუდულ შესაძლებლობათა მქონე პირების მიმართ. რეკომენდაცია 3. ეს არის ადგილობრივი თვითმმართველი ერთეულის ბიუჯეტის პროექტის შემუშავებისას უზრუნველყოს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთათვის სხვების თანაბარი შესაძლებლობების ხარდაჭერის პროგრამებისა და ღონისძიებების დაგეგმვაში ამ პირთა, მათ შორის ქალთა ან და მათი წარმომადგენლობითი ორგანიზაციების მონაწილეობა და გადაწყვეტილების მიღების პროცესში მათი ჩართვა. საქართველოს ორგანული კანონის ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსის თანახმად მუნიციპალიტეტების საკუთარ უფლებამოსილებად განისაზღვრა ადგილობრივი მნიშვნელობის ობიექტებზე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის, ბავშვებისა და მოხეცებისთვის სათანადო ინფრასტრუქტურის განვითარება, მათ შორის საჯარო თავშეყრის ადგილებისა და მუნიციპალური ტრანსპორტის სათანადო ადაპტირებისა და აღჭურვის უზრუნველყოფა. კანონით განსაზღვრული ღონისძიების შესრულების პროცესში საქართველოს პარლამენტისა და სახალხო დამცველის მიერ გაცემული ზემოთხსენებული რეკომენდაციის შესაბამისად შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთათვის სხვების თანაბარი შესაძლებლობების უზრუნველყოფის მიზნით სხვადასხვა მუნიციპალიტეტში შეიქმნა სპეციალური სათათბირო ორგანოები, რომლებშიც გაწევრიანებული არიან თავად შეშუმო პირები ან მათი წარმომადგენლობითი ორგანიზაციები და სწორედ აღნიშნული სათათბირო ორგანოების უშუალო მონაწილეობით ხორციელდება შეშუმო პირთათვის ხარდაჭერის პროგრამებისა და ღონისძიების შერჩევა დაგეგმა. აღსანიშნავია, რომ ზოგიერთ, მაგალითად ქუთაისი, ბათუმი, კასპის მუნიციპალიტეტები თვითმმართველ ორგანოში დასაქმებულია შეშუმო პირები, რომლებიც უშუალოდ კურირებენ აღნიშნულ პირთათვის მნიშვნელოვანი სხვადასხვა ტიპის პროგრამებისა და პროექტების დაგეგმა განხორციელებას. განსაკუთრებით აღსანიშნავია ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის საკრებულოს მიერ 2015 წლის 3 მარტის დადგენილი დამტკიცებული ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის მერთან არსებული საბჭო, რომელსაც ხელმძღვანელობს ქალაქის მერი, საბჭოში შედის 9 საქალაქო სამსახურის ხელმძღვანელი და არასამთავრობო სექტორის 11 წარმომადგენელი. საბჭოს მიზანია შეშუმო პირთა თანაბარი შესაძლებლობის უზრუნველყოფის მიზნით ერთიანი საქალაქო პოლიტიკის ფორმირება და გადაწყვეტილების მიღების პროცესში შეშუმო პირთა წარმომადგენლობის ჩართულობა. საბჭოს ფარგლებში რეგულარულად იმართება თემატური ჯგუფების შეკრება და ხდება რეკომენდაციების გაწევა გადაწყვეტილების მიღების პირებისათვის. საბჭოს ფორმატი პრაქტიკულად უზრუნველყოფს შეშუმო პირთა და მათ წარმომადგენელი ორგანიზაციების ჩართულობას გადაწყვეტილების მიღების პროცესში. მიუხედავად იმისა, რომ 71-ე თვითმმართველ მუნიციპალიტეტი ახორციელებს სხვადასხვა ტიპის სოციალურ და ინფრასტრუქტურულ პროექტებს შეშუმო პირთათვის სხვების თანაბარი შესაძლებლობის უზრუნველყოფის მიზნით, არსებობს მუნიციპალიტეტების სადაც საჭიროა დამატებითი ღონისძიების გატარება, რათა უზრუნველყოფილ იქნას შეშუმო პირთა, მათ შორის ქალთა ან და მათი წარმომადგენლობითი ორგანიზაციების სრული ჩართულობა დაგეგმვისა და გადაწყვეტილების მიღების პროცესში. საქართველოს პარლამენტისა და საქართველოს სახალხო დამცველი ზემოთაღნიშნული რეკომენდაციის საფუძველზე თვითმმართველობები გამოთქვამენ მზაობას 2016 წელს გაატარონ კონკრეტული ქმედი ღონისძიებების შეშუმო პირების, მათ შორის ქალთა ან და მათი წარმომადგენლობითი ორგანიზაციების ჩართულობის უზრუნველყოფის მიზნით. შემდეგი რეკომენდაცია შეეხება საქართველოს სახალხო დამცველის მიერ მინიჭებულ უფლებამოსილებათა დაუპირობებლად განსახორციელებათ უზრუნველყოს საქართველოს სახალხო დამცველის კანონიერი მოთხოვნის საქართველოს სახალხო დამცველის შესახებ საქართველოს ორგანული კანონით დადგენილი წესების შესრულება. 71-ე მუნიციპალიტეტის მიერ წარმოდგენილი ინფორმაციის საფუძველზე გაცნობთ, რომ საქართველოს სახალხო დამცველის აპარატს 2015 წელს 40 მუნიციპალიტეტში აქვს გაგზავნილი სარეკომენდაციო ხასიათის 154 წერილი, აქედან შესაბამისი მუნიციპალიტეტების მიერ გათვალისწინებული იქნა 125 წერილი, ნაწილობრივ იქნა გათვალისწინებული 3 წერილი, ხოლო 16 წერილი არ იქნა გათვალისწინებული შესაბამისი არგუმენტაციის საფუძველზე. ამასთან ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოები სრულად იზიარებენ საქართველოს პარლამენტის მიერ წარმოდგენილ რეკომენდაციებს და გამოთქვამენ მზაობას მაქსიმალურად ხელი შეუწყოს საქართველოს სახალხო დამცველისა და მის წარმომადგენლებს მათთვის საქართველოს სახალხო დამცველის შესახებ საქართველოს ორგანული კანონით მინიჭებული უფლებამოსილების განხორციელებაში. რეკომენდაცია 5. დაიწყო მუშაობა საკრებულოებში გენდერული თანასწორობის საკითხებზე მომუშავე სტრუქტურული ერთეულების შექმნისთვის, აგრეთვე ხელი შეუწყო გამგეობაში გენდერული თანასწორობის საკითხების გადაწყვეტისთვის პასუხისმგებელ პირთა განსაზღვრას.
საქართველოს მუნიციპალიტეტებიდან მიღებული ინფორმაციის საფუძველზე გაცნობთ, რომ 2015 წელს გენდერული თანასწორობის საკითხზე მომუშავე სტრუქტურული ერთეულების შექმნისა და გამგეობის გენდერული თანასწორობის საკითხების გადაწყვეტისთვის პასუხისგებელ პირთა განსაზღვრისათვის უმეტესი მუნიციპალიტეტის მიერ განხორციელებული იქნა ქმედითი ნაბიჯები. კერძოდ 71 მუნიციპალიტეტიდან 47 შტატით განსაზღვრული 47 შტატით განსაზღვრული გენდერული თანასწორობის საკითხებზე მომუშავე პირი, ხოლო 71 საკრებულიდან 26 აქვს შექმნილი გენდერული თანასწორობის საკითხებზე მომუშავე სპეციალური საბჭოები. ანუ 2015 წელს რეკომენდაციის გაცემისთანავე მერია გამგეობის შემთხვევაში 66%-მა, ხოლო საკრებულოების შემთხვევაში 27%-მა სრულად გაითვალისწინა და დაუყოვნებლივ აღასრულა ზემოხსენებული რეკომენდაცია. ამასთან აღსანიშნავია, რომ რიგ მუნიციპალიტეტებში ჯერ კიდევ მიმდინარეობს სპეციალური საბჭოების შექმნისა და გენდერული თანასწორობის საკითხების გადაწყვეტისათვის პასუხისგებელ პირთა განსაზღვრის პროცედურები და საჭიროების შემთხვევაში ინფორმაცია შესაძლებელია მოგვიანებით იქნას წარმოდგენილი. ხელი შეუწყონ თვითმმართველი ერთეულის განხორციელების პროცესში, თვითმმართველობის განხორციელების პროცესში ლიდერ ქალთა მონაწილეობას და განსაკუთრებული ყურადღება მიაქციონ ამ პროცესში ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენელთა ქალთა ჩართვას. მე მინდა ამავდროულად ხაზი გაუსვა გენდერულ თანასწორობასთან მიმართებაში, რომ როგორც მოგეხსენებათ, საქართველოს პარლამენტმა გასულ წელს ზაფხულში მიიღო მთელი რიგი ცვლილებები მოქალაქეთა მონაწილეობის თვალსაზრისით. ერთ-ერთი ცვლილება იყო სამოქალაქო მრჩეველთა საბჭოს შექმნა ყველა მუნიციპალიტეტში. კანონის მოთხოვნა იყო გენდერული კვოტირება, კერძოდ ამ სამოქალაქო მრჩეველთა საბჭოში არანაკლებ მესამედისა უნდა იყოს სხვა სქესის წარმომადგენელი. დღეს უკვე შექმნილია ყველა მუნიციპალიტეტში სამოქალაქო მრჩეველთა საბჭო და შესაბამისად ადგილობრივი ბიუჯეტის განხილვის და საბიუჯეტო პროცესში მას აქვს კონკრეტული როლი და ეს საკანონმდებლო მოთხოვნა დაცულია ყველგან. ზოგიერთ შემთხვევაში გვაქვს შემთხვევები, როდესაც მესამედ წარმოადგენენ მამაკაცები, ანუ ეს გენდერული პრინციპი დაცულია პირიქითი თვალსაზრისით, ვიდრე თავიდან იყო ასე ვთქვათ განსაზღვრული. რაც შეეხება რეკომენდაცია მე-6-ს, ამასთან დაკავშირებით ამ ეტაპისათვის რეკომენდაციაში დასმული საკითხის მიმართ მუნიციპალიტეტების მხრიდან არერთგვაროვანი სურათია წარმოდგენილი. კერძოდ, რიგ მუნიციპალიტეტებში რეკომენდაცია სრულად ან ნაწილობრივ არის გათვალისწინებული, ხოლო რიგ მუნიციპალიტეტებში ჯერ კიდევ მიმდინარეობს აქტიური მუშაობა შესაბამისი ღონისძიების გატარების მიზნით. დღეს დგომარეობით მუნიციპალიტეტებში სხვადასხვა ხელმძღვანელ თანამდებობებზე დანიშნულია ქალბატონები, რითაც შესაძლებელი დაგვარად დაცულია გენდერული ბალანსი და უზრუნველყოფილია ქალთა მონაწილეობა თვითმმართველობის განხორციელების პროცესში. მაგალითისათვის ქალაქ თელავისა და დუშეთის მუნიციპალიტეტებში 8 სამსახურის უფროსიდან 4 ქალია, თიანეთის მუნიციპალიტეტში არსებული 9 სამსახურიდან 5 ხელმძღვანელი არის ქალი, ბოლნისის მუნიციპალიტეტში დასაქმებული 70 ქალბატონი და 9 მუშაობს ხელმძღვანელ პოზიციაზე. ქალაქ თბილისის მერიაში კი დღეს დგომარეობით მუნიციპალიტეტის სისტემაში დასაქმებული 1273-დან 657 წარმოადგენს ქალბატონს. რაც შეეხება საკრებულოებს, ქალაქ ახალციხის საკრებულოს თავმჯდომარე, ხარაგაულის საკრებულოს თავმჯდომარე და მისი მოადგილეც დუშეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოში 3 ქალბატონი და 0 ფრაქციის თავმჯდომარეა. სამწუხაროდ გამგებლებიდან მხოლოდ 71 გამგებლიდან მხოლოდ 1 ქალბატონი არის გამგებელი ამ ეტაპზე. ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენელ ქალთა თვითმმართველობის განხორციელების პროცესში ჩართულობის კუთხით მუნიციპალიტეტების მიერ მოწოდებული ინფორმაციის თანახმად ხდება მაქსიმალური ხელშეწყობა, რათა მოხდეს რეკომენდაციები განსაზღვრული ჩართულობის უზრუნველყოფა პრაქტიკაში. აღსანიშნავია, რომ ნინოწმინდის მუნიციპალიტეტის გამგეობა შტატით გათვალისწინებული 97 თანამდებობიდან 92 ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენელს უკავია, საიდანაც 23 ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენელი ქალბატონია, ხოლო ახალქალაქის მუნიციპალიტეტის გამგეობა შტატით განსაზღვრული 112 თანამდებობიდან 97 ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენელი, აქედან 22 არის ქალბატონი. წალკაში კი 102 დასაქმებულიდან 34 ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენელი საჯარო მოხელეა, საიდანაც 8 ქალბატონია. რეკომენდაცია მე-7. სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებსა და ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებებში გააუმჯობესონ ინფრასტრუქტურა, სანიტარული ჰიგიენური პირობები და განაახლონ სასწავლო ინვენტარი, განსაკუთრებული ყურადღება მიაქციონ რეგიონებში არსებულ საგანმანათლებლო დაწესებულებებს. ადგილობრივი თვითმმართველობის შესახებ საქართველოს კანონის მე-16 მუხლის მიხედვით მუნიციპალიტეტის საკუთარ უფლებამოსილებას განეკუთვნება სკოლამდელი აღზრდის დაწესებულების შექმნა და მათი ფუნქციონირების უზრუნველყოფა. რაც შეეხება ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებებს, რეკომენდაციაში განსაზღვრული ღონისძიებების წილდება მუნიციპალიტეტების კომპეტენციას. 2015 წელს დგომარეობით საქართველოს 71 მუნიციპალიტეტში ფუნქციონირებდა 1500-მდე სკოლამდელი აღზრდის დაწესებულება და 2016 წელს დაეგმილა დამატებით 97 საბავშვო ბაღის მშენებლობა. მინდა აღვნიშნო, რომ ბოლო 3 წლის განმავლობაში ჯამში რეაბილიტაცია და ახალი სკოლამდელი დაწესებულების აშენება განხორციელდა დაახლოებით ასეთი 250-ზე მეტი პროექტი და შესაბამისად ყველაზე მასშტაბური ზრდა სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში სწორედ ბოლო 3 წლის განმავლობაში მოხდა.
რომელიც სხვადასხვა წყაროებით დაფინანსდა, როგორც რეგიონში განსახორციელებული პროექტების ფონდით, ასევე მუნიციპალური ბიუჯეტით, ასევე მუნიციპალური განვითარების ფონდით და ძალიან დიდი ფოკუსირება იყო მუნიციპალიტეტების მხრიდან და არსებითად შეიცვალა მდგომარეობა, როგორც ამ სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებების რაოდენობისა, ასევე მათი ჰიგიენური თუ სხვა მდგომარეობისა და არსებითად გაუმჯობესებული ამ მდგომარეობა. და ყოველწლიურად მიმდინარეობს შესაბამის რეაბილიტაციო სამუშაოები. მაგალითად 2015 წელს 697 სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებას ჩაუტარდა შესაბამისი სამუშაოები. გარდა ამისა, რაც საერთოდ ახალი აშენდა ან რეაბილიტირებული იქნა ფაქტიურად დანგრეული მდგომარეობაში მყოფი ობიექტები. ჯამში მინდა თქვა, რომ ცენტრალური ხელისუფლებას თავის მხრივ მიმართავს ძალისხმევას იმისთვის, რომ რათა გაზარდოს ჩართულობა, როგორც ეთნიკური უმცირესობების, მოქალაქეების, ქალბატონობის, აღნიშნული გასულ წელს მიღებული საკანონმდებლო ცვლილებები, სამოქალაქო მრჩეველთა საბჭოებზე ვისაუბრე. გარდა ამისა, შევიდა ცვლილებები, რომელთაც შემოვიდა სოფლის კრებები. ამ სოფლის კრებებთან მიმართებაში ყველა მუნიციპალიტეტმა ფაქტიურად უკვე მიიღო შესაბამისი კანონქვეყნებრივი აქტი, ანუ დებულეები დაახლოებით ნოემბერ-დეკემბერში მუნიციპალიტეტების უმრავლესობა იღებდა ამ დოკუმენტებს, რომლის საფუძველსაც უკვე შესაძლებლობა იქნება, რომ მოქალაქეებს ქონდეთ ინიციატივის გამოვლენის საშუალება, შეკრიბონ სოფლის კრება, აირჩიონ სოფლის რჩეული და ეს არის მუნიციპალიტეტთან მოსახლეობის ინტერესების მიტანის დამატებითი მექანიზმები, რაშიც შესაბამისად აისახება ის შესაძლებლობები, რომელიც არსებობს როგორც გენდერული თანასწორობის კუთხით, ასევე ეთნიკური უმცირესობების თანაბარი შესაძლებლობების კუთხით. მთლიანად ამ ინფორმაციის შეგროვების დროს გამოვლენილ საჭიროებებში გავამახვილებთ ყურადღებას, რომ უნდა მოხდეს უფრო მეტი ინფორმირება მუნიციპალიტეტის თანამშრომელთა, რასაკლოლია მუდმივად ხდება როგორც სახელმწიფო ხელისუფლების ორგანოების მხრიდან, ასევე არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან ინფორმირება, მაგრამ უფრო მეტი ინფორმაცია არის მისატანი მუნიციპალურ დონეზე. და შესაბამისი სასწავლო პროგრამებია საჭირო და იდენტიფიცირება, რაზეც მუშაობთ. და ასევე აუცილებელია, რომ გარკვეული გამოცდილების გაზიარების პრაქტიკა შეიქმნას სამხრივ გარკვეული ნაბიჯები იდგმა ჩვენ კანცელარიის შესაბამის სამსახურთან ერთად და დონორებთან ერთად. იყო კონფერენცია პირველი მუნიციპალიტეტების მხრიდან ერთმანეთის მიმართ გამოცდილების გაზიარების თვალსაზრისით დეკემბრის თვეში და ფიქრობთ, რომ ეს ტრადიციაც გაგრძელდება, რათა ამ თვალსაზრისითაც საუკეთესო პრაქტიკები იქნეს გაზიარებული მუნიციპალიტეტებს შორის და ასევე ის პრაქტიკა, რომელიც არსებობს ევროპულ ქვეყნებში, ამ მხრივ განსაკუთრებით გაიზარდა ჩვენი გამგებლებისა და საკრებულოს თავმჯდომარეების შესაძლებლობა იმისთვის, რათა ნახონ მათ შორის უცხოური პრაქტიკა უახლოეს მომავალში, სწორედ ევროკავშირის ეგიდით 30-მდე მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელი ექნება საშუალება, რომ ევროკავშირის სხვადასხვა სტანდარტები ნახონ ადგილზე და ამ მხრივაც მუშაობთ. მადლობთ. და გიორგის თუ უნდა დამატება. უცურავად ბრძანაბაზო მოთენგიზმეთა სხვა. ამიტომ კითხვები თუ იქნება, კითხვები. კი, ანუ დამატებით არაფერს არ დაამატებთ. მოვისმინეთ ყველა ინფორმაცია, ბატონო უჩა, თქვენ დავიწყოთ, თუ იქნება კითხვები, შემდეგ ბატონ გიორგი შეახსებს. დიდი მადლობა ბატონო თენგის, მე დავიწყებ. კითხვა მაქვს და ასევე ჩემი კოლეგებიც გააგრძელებენ რამდენიმე საკითხზე. პირველი, მინდა აღნიშნო, რომ რეკომენდაცია, რომელიც ეხებოდა საჯარო მოხელეთა დაკავებულ თანამდებობიდან განთავისუფლების შესახებ გადაწყვეტილების მიღებას, სამწუხაროდ გასულ წელსაც გრძელდებოდა პრაქტიკაში ამის კონკრეტული განცხადებები ჩვენ სოფიში შემოსული, საიდანაც დგინდება, რომ გადაწყვეტილება არ იყო დასაბუთებული და ეს პრობლემა კვლავ არის და მე ვფიქრობ ამ მიმართულებით. ისევე როგორც ჩატარებულ კონკურსებთან დაკავშირებით იყო ასეთი განცხადებებიც, ვწავლობთ კონკრეტულ საჩირებს, სადაც კონკურსებს ჩატარებულ კონკურსებთან დაკავშირებით გარკვეული ხარვეზები იკვეთება და მოქალაქეები იგივე კონკურსატები ასე თქვა ჩივიან, რომ რიგ შემთხვევებში მათ გადალახეს მაღალი ქულებით ტესტირება, თუმცა გასაუბრების შემდეგ არ მოხდა მათ შერჩევა. ასეთი რამდენიმე განცხადება არის, რომელსაც ახლაც ვწავლობთ და ზოგადად გამოიკვეთა ის, რომ შეფასების გარკვეული კრიტერიუმები და ფორმები რომ იყოს უფრო ნათელი და შესაბამისად ხომ არ ფიქრობთ, რომ ამ ხრივ რაღაც რეგულაციები უფრო მეტად დასახვეწია იმისთვის, რომ არ იყოს რაღაც ისეთი კითხვები და ყველას კონდეს უფრო მეტი ამოწურავ ინფორმაცია და პროცესი იყოს უფრო მეტად გამჭვირვალე, ამ ხრივ ხომ არ გაქვთ რაიმე გეგმები? კიდევ ერთი, რაზეც აუცილებლად მინდა, რაზეც მინდა ასევე ვისაუბრო, ეს ეხება სახალხო დამცველის მიერ მინიჭებულ უფლებამოსილებათა დაუბრკოლებლად განსახორციელებლად
თვითმმართველობის გარკვეულ მუნიციპალიტეტებში სამწუხაროდ ჩვენ ვერ ვახორციელებდით კანონიერი მოთხოვნას, როდესაც გარკვეულ ინფორმაციას ვითხოვდით და ასეთი სამწუხარო შემთხვევებიც ჰქონდა რამდენიმე მუნიციპალიტეტში, სადაც ინფორმაციის წარმოუდგენლობაც განხორციელდა და შესაბამისად ჩვენ გარკვეული პროცედურების დავიწყეთ რამდენიმე საქმესთან დაკავშირებით, წინა წლებში მოგახსენებათ რამდენიმე გამგებელიც დავაჯარიმეთ, პროცედურა სასამართლომ დააჯარიმა, მას შემდეგ რაც ჩვენ კანონიერი მოთხოვნის შეუსრულებლობისთვის დავიწყეთ ადმინისტრაციული საქმის წარმოება. ხომ არ ფიქრობთ, რომ რაღაცნაირად უფრო მეტი არის გასაკეთებელი მხრივ, რომ მუნიციპალიტეტებს განემს გარკვეული, არ ვიცი ეს როგორ დავარქვათ, სახელმწიფო ანელო წესები თუ გაიდლაინები იმისთვის, რომ მათ ქონდეთ უფრო მეტი ინფორმაცია საავადმყოფოს უფლებამოსილების შესახებ? მადლობა. მადლობთ. რაც შეეხება ტესტირება გასაუბრების პროცესს, ჩვენ მართლაც მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადავდგით. ეს არ იყო მარტივი, როდესაც აბსოლუტურად არცერთ საჯარო მოხელეს ფაქტიურად, ანუ ჯამში მხოლოდ 1.9%-ს ჰქონდა მუნიციპალური საჯარო მოხელეს რაიმე ტიპის კონკურსი ან რაიმე ტიპის ატესტაცია ჩატარებული ორი წლის წინანდელი მდგომარეობით. საერთოდ იყო ყველა დანიშნული უადოდ, უბრალო ფარატინა ფურცლით, უბრალო ბძანებით ყოველგვარი საფუძვლის გარეშე. აქედან გამომდინარე, ჩვენს მიერ შემოტანილი იქნა ატესტაციის მექანიზმი და კონკურსი დანიშნვის მექანიზმი და აქ შემოვიდა ტესტირების ეტაპი და ტესტირების ეტაპის ობიექტურობაში ვერანაირ თვერ შევიდა თეჩს, იმიტომ რომ ატარებდა ორი ყველაზე ავტორიტეტული ორგანიზაცია, ეს არის იუსტიციის სასწავლო ცენტრი და განათლების ეროვნული ცენტრი, რომელიც იცით რომ ძალიან ბევრ გამოცდებს ატარებს და ტესტირების ეტაპზე პრეტენზიები არსებითი არ ყოფილა. რაც შეეხება გასაუბრებას, გასაუბრებაზე მართლაც სავარაუდოდ სუბიექტური ფაქტორის როლი ჯერ კიდევ შენარჩუნებულია. ამ კუთხით ჩვენ ვფიქრობდით გარკვეული ცვლილების განხორციელებას, თუმცა იცით რომ მთლიანად ხორციელდება საჯარო სამსახურის რეფორმა, მიღებული იქნა ახალი კანონი, რომელიც 17 წლის 1 იანვარს უნდა ამუშავდეს. საჯარო სამსახურის ბიურო მუშაობს სპეციალურ კონცეფციაზე, რომელიც ფიქრობს, რომ ზაფხულის ბოლომდე იქნება, რომელიც იმ კანონის იმპლემენტაციის კომპონენტებსაც მოიცავს და სხვა საკითხებსაც, რომელმაც ეს თემები უნდა დაარეგულოს. ჩვენ ჩართული ვართ მუნიციპალური საჯარო მოხელეების კუთხით ამ კონცეფციის შემუშავებაში და ფიქრობთ, რომ გრძელვადიან პერიოდში ის ხარვეზები, რომელიც თავად ამ კონკურსებს და ატესტაციებს გააჩნია, უნდა აღმოიფროს. ამ ეტაპზე გასაუბრებებზე ხარვეზის აღმოფხვრის, ასე ვთქვათ, პრაქტიკული საშუალება გარდა იმისა, რომ რაიმე კონკრეტული შემთხვევა იქნეს გასაჩივრებული და სასამართლო განჯადობის გახდეს, სამწუხაროდ არ არსებობს. ჩვენ მოვაწესრიგეთ, ასე ვთქვათ, პირველადი ბარიერების საკითხი, რათა არ ყოფილიყო პრობლემა დაბალკვალიფიციური ადამიანების მოხვედრისა, თუმცა შემდგომ უკვე როცა არჩევანი იკეთება ბარიერის გადალახულებს შორის, საკონკურსო კომისიებში კანონის მოთხოვნით ჩართულია არასამთავრობო სექტორის პროფკავშირების წარმომადგენლები, არის ხოლმე ღია პროცესი, თუმცა ეს მაინც არ გამორიცხავს გარკვეულ სუბიექტურობას და ვფიქრობ, რომ ამ მხრივ საჯარო სამსახურის ის რეფორმა, რომელიც მთლიანობაში მიმდინარეობს და ეს არ შეეხება მარტო მუნიციპალიტეტებს, შეეხება სამინისტროებსაც და ცენტრალურ გულსაც, ვფიქრობ, რომ ამ საკითხებს მოაგვარებს. რაც შეეხება ინფორმაციის მიღება ომბუდსმენთან, ჩვენ შეიძლება დამატებით ვიმსჯელოთ, იქნებ იყოს უპრიანი, რომ მუნიციპალიტეტებიდან იყოს ერთი ადამიანი გამოყოფილი, რომელიც რაღაცნაირად ურთიერთობს ასეთი ტიპის ინფორმაციაზე ომბუდსმენთან და შემდგომ იქნებ შეხვედრა მოვაწყოთ იგივე ომბუდსმენის აპარატთან და იქნებ რაღაც ასეთ ფორმაზე შევთანხმდეთ, რომ ასეთი თქვენ იცოდეთ ვინ არის, ასე ვთქვათ, თქვენი კაცი მუნიციპალიტეტში, ვისთანაც შეგეძლიათ ასეთი პრობლემის შემთხვევაში დაუკავშირდეთ. იქნებ ასეთ ფორმატი გავაკეთოთ, რაღაც შეხვედრასავით მოვაწყოთ. საინტერესო იდეა. ახლა შეიძლება შემოგთავაზოთ ასეთი ფორმატი. შეიძლება ამიდეის გახვეწა. და პატარა მინი ომბუდსმენი იქნება თვითონ მუნიციპალიტეტში. კითხვა გზანეთ. დიდი მადლობა ბატონო თენგის. მე რამდენიმე კითხვა კომენტარიც მექნებოდა ერთდროულად. უპირველეს ყოვლისა უნდა დავიწყოთ იმით, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა მონაწილეობა ადგილობრივ დონეზე გადაწყვეტების მიღების პროცესში და ამასთან დაკავშირებით აღნიშნოთ, რომ ეს რეკომენდაცია არათუ შესრულებული, ნახევრად შესრულებული და ვერ ჩაითვლება, იქიდან გამომდინარე, რომ ფაქტობრივად თქვენ მიერ მოტანილ მონაცემებში საუბარი არის, რომ რამდენიმე მუნიციპალიტეტში ასეთი სათათბირო ორგანოები არსებობს და კარგი იქნებოდა გწოდნოდა კონკრეტულად რომელს გულისხმობთ, ან გწოდნოდა წარმატებული და პრაქტიკული მაგალითები იმასთან დაკავშირებით, თუ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა სათათბირო საკონსულტაციო ორგანოების მონაწილეობით რა კონკრეტული სერვისები და პროგრამები დაინერგა მათთვის, რომ ამით გვერდი აგვევლო
ერთჯერად სოციალური გასაცემლის საკითხზე, რომელზეც უკვე წლებია ხდება ზოგადად აპელირება, რომ ისინი იღებენ სოციალურ შემწეობას და დახმარებას 100-დან 500-ის ოდენობით, რაც ნამდვილად ვერ ჩაანაცვლებს იმ ფუძემდებლური უფლებების და პრინციპების განხორციელებას, რაც უკავშირდება ამ ადამიანების სრულყოფილ ინტეგრაციას, დამოუკიდებელი ცხოვრების ხელშეწყობას და მათ დასაქმებას. ჩვენ უნდა წარმოვიდგინოთ ის ძალიან დიდი მადლობა. დიახ, დაგეთანხმებით, რომ შეზღუდულ შეზრდილობის მქონე პირთა მდგომარეობას მხოლოდ ფულადი კომპენსაციებით მათ ინტეგრაციას და ჩართულობას ყოველდღურ ცხოვრებაში ვერ უზრუნველყოფთ. სწორედ ამ კუთხით მუნიციპალიტეტების მხრიდან მე მოგახსენეთ ჩვენ გამოსვლაში, რომ ყველა ახალი ობიექტი, სამოქალაქო მშენებლობის ობიექტი, ისთვის გათვალისწინებულია ასეთი ადაპტირების მექანიზმი, რომ ქონდეთ თავისუფალი გადაადგილების საშუალება ასეთ მოქალაქეებს, თუმცა მოგეხსენებათ, რომ კი არსებული შენობების ადაპტირება ეს საკმაოდ სხვილ ფინანსურ რესურსებთან არის დაკავშირებული, მაგრამ ყველა ახალ პროექტში ჩვენ ამას ვითვალისწინებთ. ეს არის ერთი სხვა. მეორე სხვა შეეხება მათ დასაქმებას. მოგახსენებთ, რომ მართლაც ცირი არის პროცენტული რაოდენობა 100 ადამიანების მუნიციპალურ საჯარო სამსახურში, მაგრამ ამ მხრივ მუნიციპალიტეტები არ არიან გამონაკლისები. თვითონ ცენტრალურ დონეზეც ასეთი პირების დასაქმების მაჩვენებელი დაბალია. ალბათ ეს ცოტა უფრო გლობალური პრობლემაა, ვიდრე ის, რომ წარგეღებული საჯარო მუნიციპალურ საჯარო მოხელეებთან მიმართებაში და ამ მხრივ ალბათ სამუშაო ცენტრალურ ხელისუფლებასაც და მუნიციპალიტეტებსაც უფრო მეტი აქვს და ეს რეკომენდაცია კვლავ აქტუალური რჩება და ეს უნდა ვაღიაროთ, ასე ვთქვათ, ამ მუნიციპალიტეტების სახელითაც. ქალები გამგეობა საკრებულოში. მოგეხსენებათ, რომ ეს არის ძირითადად პოლიტიკურად არჩეული თანამდებობები, გამგებლები და გამგებლები არჩეული იქნან, ასე ვთქვათ, პირდაპირი არჩევნების წესით პირველად და ეს ალბათ უფრო პარტიებთან არის სამუშაო, რამდენად კანდიდატები იქნებიან, ასე ვთქვათ, მრავალფეროვნად წარმოდგენილი სხვადასხვა კუთხით, მათ შორის გენდერული კუთხით. და ეს არის, რაც შეეხება ხელმძღვანელ დონეზე, შესაბამისად საკრებულოების შემადგენლობაც გენდერული გაუმჯობესებულია, სხვა შორის წინამოწვევის საკრებულოებთან შედარებით გარკვეულად გაუმჯობესებულია ქალების შემადგენლობა, თუმცა ხელმძღვანელ თანამდებობაზე ჩამოთვალე რამდენიმე საკრებულოს თავმჯდომარე, რამდენიმე საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე და გამგებელიც. ჯამში ამ 71 მუნიციპალიტეტში ასეთი მაღალი თანამდებობის პირები, როგორიც არის თქვა, საკრებულოს თავმჯდომარე, საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე, გამგებელი და გამგებლის მოადგილე არ აღემატება 20-ეულს. გაცილებით უკეთესი მდგომარეობაა სამსახურის უფროსების თვალსაზრისით. ჩვენ გვაქვს მუნიციპალიტეტები, სადაც სამსახურის ხელმძღვანელები, ვთქვათ, იცით, რომ შეზღუდვა არის არა უმეტეს 13 სამსახურისა, 5-6 სამსახურის ხელმძღვანელი არის ქალბატონი, 100 მაგალითები ბევრი გვაქვს. რაც შეეხება საბავშვო ბაღებს, მართლაც მოგახსენეთ, რომ 1500-მდე საბავშვო ბაღია, ძალიან ბევრი აშენდა, ძალიან ბევრი რეაბილიტაცია უტარდება. სრული პასუხისგებლობა შეიძლება ვთქვა, სწორედ რამდენიმე დღის წინ რაღაც სხვა მიზნების თუ ჩვენს დაუმუშავეს სტატისტიკა. საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ ჯამში, რაც საერთოდ გარემონტებულა, შეკეთებულა და რაიმე სამუშაო ჩატარებულა სკოლამდე რაღაც დაწესებულებებზე, მთელი 25 წლის განმავლობაში ბოლო 3 წელიწადში გაკეთდა იმ ჯამობრივ მაჩვენებელზე გაცილებით მეტი. ფაქტიურად იმის ნაცვლად, როდესაც საბავშვო ბაღები იხურებოდა, ხდებოდა პრივატიზაცია, იყო პრობლემები და ფაქტიურად რაიმე ტიპის სამუშაოები საბავშვო ბაღებთან მიმართებაში მთელი საქართველოს მასშტაბით, მათ შორის თბილისში არ ტარდებოდა. 300-მდე ახალი საბავშვო ბაღია და ყოველწლიურად საშუალოდ 500-600 საბავშვო ბაღს უტარდება სარემონტო სამუშაოები. თბილისის გარეთ. 300 თბილისის გარეთ და თბილისის ჩათვლით კიდევ უფრო მეტი. და მათ შორის ეს სამუშაოები ტარდება, ვიცით, ჩვენ ჩართული ვართ იმ კანონ პროექტში, რომელსაც ეს სტანდარტები უნდა შემოიღოს, თუმცა მოგეხსენებათ, რომ ყველა ეს ამ სტანდარტების დაცვა შესაძლოა ფინანსურ რესურსებთან არის დაკავშირებული და ვფიქრობთ, რომ როდესაც კანონი მიღებული იქნება, ეს მდგომარეობა გაუმჯობესდება. ჩვენ სხვა შორის სხვა საკანონმდებლო ინიციატივაც გვაქვს და უახლოეს მომავალში წარედგინება პარლამენტს, რომელთაც სასკოლო დაწესებულებებში, სკოლების ლოჯისტიკურ უზრუნველყოფაში მუნიციპალიტეტების როლი გაიზრდება, განათლების სამინისტროს და ცალკეული საკითხების დელეგირება მოხდება მუნიციპალიტეტებზე და იმ თვალსაზრისითაც ნაბიჯები იქნება გადადებული. გმადლობთ.